ლამაზი ქვეყნი ჩვენი საქართველოს ხალხი შემოყვანა. ერთხელ სამსახურში ვარ და ერთი ქართულმა ბიჭმა ჩემ მერაბ კომპიუტერი ჩართეს ბიჭებმა და სამსახურში ვართ რა. და ჩემი ტოლა ბიჭი, ნუ ეხლა მე კაცი მქვია, მაგრამ მიყვარს ბიჭი ვიტყვი რა, ახალგაზრდა ვარ სული და ნინო, ახალგაზრდა ვიქნები ყოველთვის. ჩემ მერაბ, ჩეხიანი ბიჭი დგას, დაიწყო ამ ბიჭმა ლექსი და იმისთანე ლექსი წავიდი, დაიწყო რომ ყელში ხო ბურთი მომაწვა რა. და იმისთანე ბურთი მომაწვა ყელში ჩემოგია ძლივ შევიკავე თავი რა. ამ ბიჭის სახელი და გვარია ლევან ვასაძე. ამ ბიჭს აქვს თავისი საქმე ბიზნესი თუ რაღაც რუსეთში, ყველაფერი იშოვა, ყველაფერი გააგო, უდიდესი ნიჭის, უდიდესი პატრონი, მაგრამ ეს ადამიანი ლაპარაკობს ამას ფაქტიურად, რომ ყველაფერს მივახცე ცხოვრებაში, ყველაფერი ვიშოვე, რუსეთში ცხოვრობს, იქ რაღაც თავის საქმე, თავის რაღაც, მაგრამ ასე გავიგე მე მაგის სიტყვები, რომ რაღაცნაირად ქართველი არა ვარო, ვეღარაფერი გავაკეთე საქართველოს და ვერაფერი სიკეთე ჩემ ქვეყანა, ჩემს ვერ მოუტანეო და რაღაც საშოვარზე ვარო რაღაცაო და თავის ლექსში ასახავს, მაგრამ მე მინდა ეხლა აი ჩემ ლევან მასაძეს ასე ვიტყოდი, ჩემო ლევან, ნება მივოძე გაგეცნო, მე ვარ ზურაბ ჩიქოვანი. გლდანელი ჩიქოვან მე, ფეხბურთის ბალიშიკი, უდიდესი გულშემატკივარი უბრალოდ. მე მთელი გლდანი მიცნობ საქართველო თუ არა და მე თქვენი ლექსი ჩემო ლევან რომ მოვისმინე, მე ყელში ისეთი ბურთი მომაწვა, მამის უსფიცავ გეფიცები ადამიანობას, რომ ზრივ შევიკავე თავი რა. ერთი რამეს თქო ჩემო ძმაო რა. შენ ნუ გექნება კომპლექსი რომ შენ რაღაც ქართველობის ის ვერ გააკეთებ რაღაც. შენ რო სულ არაფერი გააკეთო ჩემო ლევან, შენ იმხელა ლექსი დაწერე და შენ იმხელა გული ქონია და ისე საქართველო ყარებია. შენ ცხოვრებაში სულ არაფერი რო არ აკეთო, შენ მარტო ისეთი ლექსი გააკეთე რომ შენ დაწერე რომ შენ ამ ლექსის დაწერით საქართველოს ერთი კი არა 10 და 100 აგური დადე რა. მე მინდა შენი საყვარელი ლექსი მოყვე ამ სუფრაზე, რომლის ლექსი ბოლომდე არ ვიცი, მაგრამ ნაწილს თუ შეიძლება შენის ნებართვი ჩემო ლევან, მე მინდა ამ ლამაზ სუფრაზე ეს ლექსი თქვა. ჯერ სადეძლოს ვიყო მე ლექსი. ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს ათა და ბაბადან, ალთა და ბალთადან. ალთა არც ვიცოდი რა იყო და არც ბალთა ვიცოდი. ცხონებულ ზურა ქაფიანიძე ამბობს, ალთა ყოფილა სოფელი აფხაზეთისკენ და ბალთა დარიალისკენ მოხევისკენ. ჩვენ თვლიან საქართველოს გაუმარჯოს, ჩვენ მიტაცებულს, რომელიც ამჟამად თურქეთს აქვს, რუსეთს აქვს და სულიად საქართველოს თავის ერთობით გაუმარჯოს. გენაცვალეთ. ბედნიერება მითხრა ნუმეძე, შენი შვილების თვალებში მნახე, ნაზის სამშობლოს უხლებ ველებზე, ნაწილმა სიოდ გამომიძახე, შემხვდი შავი ზღვის ნაჩურჩულებთან, სადაც კოლხეთი შეხვდა დიაოქს, სადაც შორს წასუნს ლოდინს ურეკ და ტალღებს მომდგარი მთების ბრიალო. ნახე კახეთის უდრეკ დგომაში მთვარისფერ ვაზის ფოფინა ჩრდილში, თრიალეთს მომწყდარ შემოდგომაში და ჭირნახულის ჯივილ ხივილში, დაზამთრებული გურის მთებში ხელი-ხელ ნაკრებ ჩხავერის ტკბილში, საგაზაფხულე მზანადურებში და კრიმანჭულის ჭირზე ციცილში. ბედნიერება მითხრა რადმე ძებ, მე ხომ მეგრული ნანები მქვია, ლაზური ქვისფერის დაბლობებს და გაზდილ ქალვაჟებს რომძნე დატყვია, მე ამ ჰერეთის ან იმერეთის სიზმრების სავარ დაუსაბამო, სტუმრის გულიან მოსაფერეთის უარყოფა ვარ სოფლის საამო, ის ქალაქი ვარ ქარის მცნობელი, გულით ბაგრატის გუმბათის ხელა, ზემო იმერეთს დინჯა და მომსწრელის დილობიანი ვარ საყოვნელა. მე მთების ზღვა ვარ თეთრად გაშლილი, სვანური ზარის ცრემში ნაჟური, უშბის კალთა ვარ მეწყრა დაშლი და აკაფებულ ენგურს ნაცური, დარიალს მჯდომი ქირიკაშვილის შეწოდებული ჯიხვი ვარ ნორჩი, გერგეთის მზე ვარ მყინვრად აშლილი და განძის გარდა მალავე ომში. ჭიუხში ხევსურთან შემთხვეული, ფშავში მისული ნისლის უბე ვარ, დინჯი თუშის და ფიცხი მთიულის თვაში ჩამდგარი ფიქრის გობე ვარ, ქართული სულის მგელვარე რაშის, შმაგი ამაყი და მორცხვი მთა ვარ, ჭოროხის თავშის და გურჯის კარშის ჩაუსხრომელი ქრისტეს ნადრა ვარ. კუპრა და ჭირა და მოზღვავებული თვერმოწამლული ხულოელი ვარ, განდაგან თრევას არგუებული შენი ერთგული აჭარელი ვარ, ბედნიერება მითხრა თუმეძე ალექსანდროს ნომოსზე გვია, რაც კი რაჭველმა სწრაფად ვაკეთე იმას ნამდვილი ხვანჭკარა ქვია. ჭელისის ოთხ თავთან შეწირული სანთელ ბერების არ განაგონი, სულისხმობრივ ვარ თავგანწირული სიდარბაისლი ვარ ბარაკონის ტაოსრემლი ვარ ბანაჩთენილი სახლის დაცვა ვარ რომგულფხოველის კლარჯეთის ხმა ვარ ვერ მიცდენილი ქალამდებამდე სვეტიცხოველის მამა გრიგოლის შეწყნარებული ვარაუდები ხანცის შვილი ვარ ფარავანი ვარ ნინოს ხრებული იოთამ სეტკინიძის ძილი ვარ თუ არ დაგღალე აფხაზეთი ვარ სურნელი სოჭის თუთქავს მაციებს მე ყოველ ღამე კლავით შევდივარ სანამ უფალი არ მაპატიებს ქართული ზარელად მივიწყებას სტუმარ ქალების მაულა დევნას სიმდიდრიცაზის გაფაციზებას მისაც მოწყვეტა საფლიდულ ხენას სანამ უძღვები შვილი მამასთან სანამ უძღვები შვილის მამასთან სრემლით არ მივარ სამოსებს პირველს მამა ჩამაცვავს და სიხარულით გული წამივა სანამ ილოში წმინდა გიორგის ან მივედომი მწირველ მღვდელივით და არ ვიტირებ რაც არ ვიცოდი სურმუხთ ბიჭვისთვის ღვთისმშობელივით მაშინ დაცხრება აბელის ცრემლად სამაჩაბოში დაბავწყინვალე აღარ ვიფიქრები კერპების მძევლად აღარ შემარცხეს ჩემი სიმხდალე სადმე სულ ახლოს აქვარძიასთან სარგის მოგველის ნაკამარელზე ტრის გაოგნებულ ელეგიასაც მის მოღალატე ცოლის დანგალზე ქორებ ხედვიდე ხელვარეს ზეგანს ლურჯ ბარახელიან ჯავახეთისა მესხთა სამკვიდროს აგულისწყებას კუმურდოს ლოდინს წვენთაკვეთისა. ჩემო ლევან, ეს არის მხოლოდ ნაწილი შენი ლექსის, რომელიც მე დავისწავლე შენი სახით. ყველა კაი ქართველი მინდა დავლოცო და ჩემო ლევან, ამ ჯგუფრაზე მე მინდა ჩვენი საქართველოს გამარჯვების სიტყვა. ღმერთმა მოუმართოს ხელი ჩვენს ქვეყანას, ღმერთმა გააერთიანოს ჩვენი საქართველო, ღმერთმა საქართველოს გახარება და გამარჯვება და გამთლიანობა მოუშალოს და მე გთხოვ, გავისწროთ ერთმანეთი გლდანში ლუბო დროს ტელეფონს არ მინდა ხა მობილურში გლდანში მოხვალ მესამე მიკრო პირველი კორპუსი ჩვენ უნდა გავისწროთ ერთმანეთი ზურაბ ჩიქოვანი ვარ ფეხბურთის დიდი გულშემო და გლდანში მე ყველა მის დროს ჩვენ უნდა დავწომაკაცეთ ჩვენ უნდა ვიმეგობროთ და დავაზობ კაცურად იმიტომ კი არა შენ ბიზნესმენი ხარ და რაღაც არა შენ როგორც კაი ქართველს მე ერთი რიგეთი ქართველი გთავაზობ დიდი სიყვარული და ძმობისა და ძმაკაცობის დღეს ჩვენ საქართველოს გავამარჯვებთ და უფალი ფარადოს ჩვენს ქვეყანას ჩემო ლევან ჩვენი ერის და ჩვენი საქართველოს და ჩვენი ჯიში და გენის უკვდავებისა იყო ამ ქვეყანას გავამარჯვებთ ჩვენ საქართველოს მაგარი ხარ ძმა. მაგარი.